на тишині, на душистих хмель, цапля сєра явка миші. Шуід Івніс, Каймартева, Ека Куаліашуліс, соло-концерти, міс мегобре птанертат, адамянебі, момгерлебі, ромлебі, ткуен, ойла сталіян кігуарт, შეასრულებენ თქვენთვის საყვარელ სიმღერებს, იქნება ახალი სიმღერები შესრულებული. მოგეხსენებათ ეკა კვალიაშვილი, როგორ უყვარს ქართველ მსმენელს. მისი ეს ნიჭიერება გამპირობებული ალბათ მეტწილად წინაპრებიდან გამომდინარე. როგორი ძლიერი ხმის ტემბრი აქვს, როგორი შესრულების მანერა, ყველასათვის კარგად არის ცნობილი და ამაში კიდევ ერთხელ დარწმუნდება ის მაყურებელი, რომელიც მოვა ეკას და მისი მეგობრების კონცერტზე. Магазина пирда перетершие да стумрабише магуертен, мамгерали Ека Куалиашвили, трио Тбилисис цеври Заза Мамалаძე да агрецо Каха Асланишвили. Тилонши да виса. Ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. ეკა, სანამ შენი შემოქმედების დეტალებს გავიხსენებთ, მინდა გითხო დღეს რა ხდება შენს შემოქმედებაში. ვიცი რომ 7 ივნის ტრიუმფში შენი სოლო კონცერტია დაგეგმილი, სადაც მეგობრებთან ერთად წარდგები მსმენელის წინაშე, მაგრამ კონკრეტულად რო გვესაუბროთ, როგორი პროგრამა არის? მეცი რაღაცა მონატრებული კონცერტი იქნება, იმიტომ რომ ამ კონცერტს ექნება რა თქმა უნდა ესეთი ეკლექტური სახე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ექნება შერეული ქალაქური ბიჭები ჩემგვარზე იქნებიან, იქნებიან გია დავითიანი ალილოს წევრები იქნებიან, ჩემს გვერდზე ფორტე იქნება, ასევე ახალგაზრდათაობიდან იქნება ჩემი შვილი იქნება, ნუკა გვალი, ნუკა იქნება გვალი. ხო, აი ამ საღამოს მე რო არ თქვა ხა არ შემეძლია, წარმოგვიდგენს არაყი გრუმი სხვადასხვა, რომელიც ძალიან გვერდზე დაგვიდგა და უნდა გითხრათ, რომ რამოდენიმე ესეთი კომპანია და ფირმა დაგვიდგა გვერდზე, ვისაც შეიძლება რომ მადლობა გადაუხადო. რა თქმა უნდა, ვისარგებლებ თქვენი ეთერით. ეს არის უნდა ჩავიხედო. ოდოდ შპარგალკაში. ეს არის კოსმეტიკური ფირმა კომპაქტი და ეს არის მაღაზიათა ქსელი ქსინტი, ესეთი მაღაზია სალონი პოდიუმი. ვისაც ძალიან დიდი მადლობა. რაბედნიერი ვარ არის. ხა ეს რო ჩამოვთვალე, თქვენ ვერ წარმოედგეთ. დამასალმებით. თქვენ შეკითხეთ, რამდენი ხანია რაც თანამშრომ შემოქმედებით თანამშრომობა გაკავშირებთ თქვენ და ეკას და კონცერტზე როგორ წარსდგებით? მე და ეკას გვაკავშირეს, ეკა რომ დაიბადა მასპედე გვაკურთიერთობა. და დიდი ხანია, ნუ რაღაც ეკა გამოჩნდა და რა შეიძლება ახლა ამ კონცერტთან დაკავშირებით, რა ვიცი, უცებ მოხდა ისე რომ შეხშირად ხვდებით ოჯახურ გარემოში მღერით რაღაცებს და ანუ ის სიტუაცია რასაც ჩვენ დაიბადა იდეა. ხო, რა ვიცი, ყოველგვარი დალდატანების გარეშე და დღესაც აიხლა ესე არა უცებ ეგამით რა იქავარო და მოდი და ქალაქში ესე იბადება ხოლმე, საერთოდ. ნაღდი ესე ხდება რაღაცა. ჩვენი თაობა ყოველ შემთხვევაში ესე იყო. ესე ქალაქურად რა ჩაუჯდებოდით ხმებში, იქ რეპეტიცია არ ჭირდებოდა არავის, ესე იშლებოდა ხოლმე 4-5 ხმაში სიმღერები და რაღაც ეს დავით ჩვევაში გადაგვივიდა რა. ახლა რამდენ საერთო სიმღერას შეასრულებთ კონცერტზე? ეს ჯერ ჩამოსაყალიბებელია, მაგრამ სამოვარაუდოდ 3-4 სიმღერას რეპეტიციები ალბათ მიმდინარეობს და მემზადებით ხო? კი, რეპეტიციები. პრობლემა არ არის. რეპეტიციები კი, როგორ არის? რეპეტიციები მეგობრულ გარემოში. ანუ ესეთი რეპეტიცია დანიშნული არ არის, ნამდვილად არის. არ არის რეპეტიცია ხო? წლების მანძილზე რაღაცეები არის. ჩვენი რეპეტიცია ცხოვრებაა რა. მოალი. კარგი, ეკა გავიხსენოთ შენი შემოქმედების ერთ-ერთ პერიოდი, მოსკოვში ცხოვრობდი საკმაოდ დიდი ხანი, სადაც ორჯერ მოღვაწეობდი. ორჯერ. ორჯერ. აი, ვერ ჩავოდი, ვერ კიდე წავედი, ვერ კიდე. აი, ჯერ მაინტერესებს იქ რამდენად დატვირთული იყო შენი შემოქმედებითი ცხოვრება და რატომ გადაწყვიტე საერთოდ დაბრუნება? აი, რატო გადავწყვიტე დაბრუნება? ღმერთს კითხვა დაუსვია მასინა ჯენტოს, მაგრამ ნუ გადავწყვიტე დაბრუნება, იმიტომ რომ მომენატრე აქაურობა მე არ შემიძლია, ნუ საქართველოს გარშე არ შემიძლია.
რატომღაც არ შემეძლია, იმიტომ რომ მიყვარს ძალიან, ძალიან ჩემია. მე მახსოვს პირველად რო ვიღავ მოსკოვში წასული, მით უმეტეს რომ აი მართლა ხელის გულზე მატარებენ. არა მარტო მოსკოვში, ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც არ უნდა წავიდე, ხო? სადაც გასტროლები მაქვს, ყოველთვის მაქვს შემოთავაზებები დარჩენაზე, ყოველთვის მაქვს სხვადასხვა კონტრაქტების შემოთავაზებები და რატომღაც ჯერ მინდა ხოლმე რომ რაღაც ხელი მოვაწერო და სანამ ხელს მოვაწერო, მე უკვე არ შემიძლია, იმიტომ რომ ვიცი რომ 3 წელი, 5 წელი გაქვს კონტრაქტი, ისე რომ ძალიან დატურ. ისედაც დატურთული რეჟიმი მაქვს. მოსკოვში როცა ჩავდივარ, ეგაც ძალიან დატურთული რეჟიმი. ეგ გაიხსენა ის პერიოდი, როგორ მოღვაწეობდი მოსკოვში? სად? ხიდა ეს მოხდა ომის შემდეგ და საქართველოსე გააკეთა ეს გადაცემა. ჩემს გარდა იყვნენ ქართველები სოსოპავლიაშვილი და ასე შემდეგ, მე ხარ აღარ ჩამოთავლობ მონაწილეები და სხვათა შორის ვიმღერე მე ფორმატიდან ვიყავი ამოვარდნილი, იმიტომ რომ ეს რისპი პრასნა არის ესეთი ლალალალალა გადაცემა. ხო და ნუ მე ვიმღერე თმაში ჭაღარა მაშინ დღესაც შეგისრულებ სხვათა შორის ერთად. და ნიკუშა მეკეთებდა აკომპანიმენტს და მე არ დამავიწყდება, ესე იგი დაუმთავრებელი აპლოდისმენტები დარბაზში ხა სუფთა ქალაქური ქართული ფოლკლორია, ხო, პრინციპში ჯაზულ კახეთის ნამდვილი ქართული ურთულესი სიმღერა. მე არ მეგონა თუ ესე რუსი მაყურებელი ამას აღიქვავდა, ძალიან ეცით ყველა ტიროდა დარბაზში. ყველა და ეს ნუ სტირლის სეზონი ხო სოსომ გახსნა, იმიტომ რომ ეს ხო მოვენატრა სამშობლო და მუჭებით იწმენდავს ესეც რემლებს და მერე მიხალ ვიფომოვიჩს რო უნდა და რაღაცის თქმა უკვე ვეღარ ამბობდა, იმიტომ რომ თვალს არ ახამხამებდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი რემლები ქონდა თვალებზე, ეს დავინახე. ხო, ნუ შემდეგ უკვე ქონდა მეორე გადაცემაშიც ქონდა მიწვევა იქვე, მერე მქონდა სოლო კონცერტი რამოდენიმე და რა ვიცი, ასეთი ესე მიდის ყოველთვის. აგრეთ წოდებული ტუსოვკები ხა ძალიან ხშირად არის და შენ შეგიძლია რომ შერჩევით წახვიდე ამ ტუსოვკებზე და ამ შეკრებებზე და შერჩევით აირჩიო და სადაც გინდა ეგ იმღერო, იმიტომ რომ შემოთავაზებები ძალიან ბევრი. ძალიან, თუმცა ძალიან პატრიოტი ხარ როგორც ჩანს და ისე ამჯობინე საქართველოს დაბრება. ჩაგერთვით მახსოვს თქვენი გრანდიოზული შოუ კონცერტი სპორტის სასახლეში, გოჩა კაპანაძე რო დადგა, აი მართლა მაგარი შოუ იყო. აი თუ აპირებთ კიდევ ერთხელ ეს რაღაცა დადგათ. აი ეს კითხო წამო. კი ბატონო, ვიპასუხოთ. ესეთი გრანდიოზული შოუ არა მგონი ახლა გამოვიდეს, იმიტომ რომ ეს გრანდიოზული შოუ გრანდიოზულად დაფინანსებული იყო, მაშინ ცხონებულმა ბადრი პატარკაშვილმა დააფინანსა ეს შოუ და მართლა ძალიან კარგი გამოვიდა და ძალიან ბევრი ვიშრომეთ. 9 თვე შრომობდით ამაზე და ახლა მაქვს ეს ტი პროექტი, რომელიც განვახორციელი სხვა შორის ბიჭები იყვნენ ჩემ კონცერტზე, არ მომცემენ უფლებას რო ტყვილი ვთქვა არავითარ შემთხვევაში და ეს იყო ეს ტი პილოტი კონცერტი გავაკეთე სამეფო უბნის თეატრში, ეს იყო მონოსპექტაკლი კონცერტი. ანუ მე ვიყავი სცენაზე მარტო მსახიობი მომღერალი ქალი, რომელსაც ჰქონდა სცენაზე ყველა ატრიბუტიკა და ყველა სიმღერების მიხედვით მიდიოდა აბსოლუტურად ქალის მომღერალი ქალის ხორეგრაფია. შვიჩი იქნება, შვიჩი იქნება რიგით მეორე კონცერტი შენი დაბრუნებიდან. შვიჩი იქნება რაღაც მე დავბრუნდი. ეკაკვალიაშვილი და მე მომენატრეთ. და არ შემიძლია არ შევეხოთ ყველაზე ტკივნეულ თემას ყველა მომღერლის. ჩვენ ყოველ გადაცემაში ყავს მუსიკოსები, ხელოვანი ადამიანები და ყოველთვის იძახიან რომ არის დიდი პრობლემა, რომ საქართველოში არ არსებობს შოუ ბიზნესი. აი თქვენ რას ძალიან საინტერესოა თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით, რითი უნდა ვებრძოლოთ ამას, რა არის გამოსავალი? და საერთოდაც, ანუ მაშინ თუ შეიძლება გავაგრძელებ ბანიკას კითხვას, არსებობდა თქვენ ახსენეთ რომ ეს გრანდიოზული კონცერტები ერთ კონკრეტულ პიროვნებას და მის, ასე ვთქვათ, ჯიბეს უკავშირდებოდა, მაგრამ ეს ხომ არ შეიძლება
განახლებული იყოს საერთო პლატფორმა როგორც შოუ ბიზნესი. ჯიბეს და მონდომებას იმ ადამიანს. ანუ საერთოდ ანუ მაშინაც კი არსებობდა შოუ ბიზნესი, იმიტომ რომ მაშინება სპორტის სასახლე სუსავსე იყო, ანუ ბილეთი და იყო. კი, მაგრამ ანუ ის იყო დამოკიდებული იმ ადამიანის ინტერესებთან და მონდომებასთან თუ შეიძლება. მონდომებს საერთოდ გეტყვით რომ შოუ ბიზნესი ეს ისეთი სფეროა რომელიც ურთიერთ დამოკიდებულია ფინანსებთან და აუცილებლად სპონსორებთან, იმიტომ რომ სპონსორების გარეშე ესეთი რაღაცები არ ხდება. Თუ დაუშვათ ხდება, მაშინ უნდა იყოს დიდი თვითონ მეგაპოლისური სისტემის უნდა იყოს თვითონ ქალაქი და დიდი უნდა იყოს და ბევრი და ქვეყანა უნდა იყოს ძალიან დიდი, რომ აქ ადამიანებს ჰქონდათ შესაძლებლობა იმის, რომ დაუშვათ კონცერტი ჩაატარო და რასაც ჩადებს შენ ორი იმდენი ან სამი იმდენი ამოიღო ამ კონცერტი და რო იქ პროდიუსერს გადაუხადო და მთელ შემოქმედებით ჯგუფს. და ჩვენთან მაგალითად ხო აი ხა მე რატომ ვერ ვაკეთებ სოლო კონცერტს? ძალიან დიდი სურვილი მაქვს რო ფილარმონიაში ალა რაღაც ბარბარა სტრეიზანდის სტილში ორკესტრით კონცერტი გავაკეთოთ. ეხა ხო ჯერათ რო შემიძლია? ჯერ შეიძლება. რა თქმა უნდა. ძალიან შეზღუდულები ვართ თან ჩვენ სიურპრიზი გვაქვს ჩვენი მაყურებლისთვის თქვენი სიმღერის შემდეგ მაესტროს არქივიდანაც შევთავაზებთ მაშინ როცა შოუ ბიზნესი არსებობდა თქვენს ერთ-ერთ კლიპს მანამდე კი გვინდა რომ პირდაპირ ეთერში შეასრულოთ კი ბატონო ოღონდ წყალი გამალევინეთ ალი კი შემდგომ დაუცილებლად აი ხვალ მოგვიტანებს წყალი დაიწყე არა უშავს Gava kanaroma shvelazet da utovim Chem siberana vejava imatzeri Eshen ze gulshi ratsmi golovia Gmashi chaharat shemomeria Eshen ze gulshi ratsmi golovia Tamashija gada shemo Eshen ze gulshi rats migolovi Tamashija gada shemo Rats gulshi mkonda imas mogherodi გამაის ჩები მოშურდება მუთუამდე ხას მისთვის გელოდი რომ გადადგო სიმღერა გედის რა ქანა რომ ჩემეს არა Eshen ze gulshi rats migolovia Tamashi jagarat shemomeria Eshen ze gulshi rats migolovia Tamashi jagarat shemomeria Eshen ze gulshi rats migolovia Tamashi jagarat shemomeria Tamashi Tamashi jagarat shemomeria Tamashi jagarat Yeah.
Salut, Je suis dans le but de la vie.